კეთილი იყოს გვენი დაბრუნება. მოდი ახლა შევეხოთ ამ თემას, Twitch შეფასება. ეს იქნება მოკლე მიმოხილვა იმისა, თუ რა არის Twitch შეფასება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სიღრმისეული თემა. ეს არის ძალიან ტრანსფორმაციული თემა. პირველ რიგში ძალიან მიყვარს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ მას აქვს უნლიმიტო პოტენციალი, რომ შეცვალოს შენი ცხოვრების ხარისხი. ზედმეტად ადადებითი გავლენა შეუძლია მოახდინოს ამ თემამ შენზე, თუ იმოქმედებ. მაქსიმალურად მიმოვიხილავთ ამ თემას, მაგრამ რეალურად იმდენი მასალაა ამ თემაზე, რომ 15 წუთში უბრალოდ ვერ ჩავატევ, ასე რომ ვეცები სოლიდური შესავალი მოგცა იმაზე, თუ როგორ მოქმედებს Twitch-ება და იმედი მაქვს, შეძლებ დაგანახოთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ თემის შესწავლა და მიღებული ცოდნის გამოყენება. ესე იგი, Twitch-ება რა არის? Ну, უმეტესობა ამ თემისა, რაზეც ახლა ვისაუბრებთ, მოდის Maxwell Maltz-ის კლასიკური თვითგამვითარების ციკლიდან. ციკლს ქვია ფსიქოლოგიური კიბერნეტიკა. გირჩევ ნახო და თუ შენთვის პრიორიტეტია თვითგამვითარება, მაშინ ძალიან დიდ რეკომენდაციას ვუწევ ამ ციკლს. რაც ციკლები მაქვს წაკითხული, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, გავლენიანი და პრაქტიკული ხელსაწყო არის ეს ციკლი ფსიქოლოგიური კიბერნეტიკა იმისათვის, რომ მოახდინოს შენი ცხოვრების ტრანსფორმაცია. რამდენიმე მნიშვნელოვანი ნიუანსი. Maxwell Maltz იყო თვითონ ექიმი, პლასტიკური ქირურგი. 1950-იანებში, მიახლოებით 1950-იანებში. და რაც მან აღმოაჩინა, არის რომ მოუწია ფსიქოლოგიაში ჩაღრმავება. მაგრამ მიზეზი თუ რატომაც ჩაღრმავდა ფსიქოლოგიას და ადამიანების თვითშეფასებას, იყო ის, რომ ის როცა აკეთებდა ამ ოპერაციებს, როცა აკეთებდა პლასტიკურ ოპერაციებს, მან შეამჩნია რამდენიმე საინტერესო რაღაცა. პირველ რიგში, რაც მან შეამჩნია, არის რომ ის როდესაც ახდენდა ცვლილებებს ადამიანებს, რომლებსაც ჰქონდა დამთრგუნველი ემოციური პრობლემები იმის გამო, თუ როგორ გამოიყურებოდნენ, ჰქონდათ რაღაც დეფორმაცია მათ სახეზე, რის გამოც ფიქრობდნენ, რომ ეს აუშნოებდა მათ და ხდიდა საზოგადოებისთვის მიუღებელს. ან ხალხი მიდიოდა, ვინც ფიქრობდა, რომ ძალიან დიდი ცხვირი ჰქონდათ, ტუჩები ძალიან პატარა, ან ჰქონდათ დაუჭები ან რამის გავსი და... Ну, Maxwell Maltz მივიდოდა, ჩაატარებდა თავის ოპერაციას და გაალამაზებდა ამ ხალხს. და როცა ის ამას შვებოდა, შოკირებული იყო იმისგან, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას შეეძლო უშნო ადამიანის სახე თავდაყირა დაეყენებინა და შეექმნა უშნო ადამიანისგან ლამაზი ადამიანი, ამ ადამიანისგან მაინც ორი ტიპის რეაქცია იქნებოდა მოსალოდნელი ყოველთვის. პირველ შემთხვევაში ამ ადამიანის ცხოვრება იქნებოდა რადიკალურად შეცვლილი. თავდაჯერებულობაც მეტი ექნებოდა, თვითშეფასებაც ძალიან მაგარი და რეალურად ეს ოპერაცია შეუცვლიდა მის ცხოვრებას. ექნებოდა ცხოვრებისეული ტრანსფორმაცია, რომელიც გაგრძელებოდა მთელი ცხოვრება. ესე იყო პაციენტების ნაწილი. მაგრამ სხვა პაციენტების შემთხვევაში, რომლებიც გადიოდნენ იგივე პროცედურას, რაც მოხდებოდა არის, რომ ისინი მაინც ფიქრობდნენ, რომ უშნოები იყვნენ. მიუხედავად იმისა, რომ ობიექტური გადმოსახედიდან აწი ლამაზები იყვნენ. მეტიც, ზოგი პაციენტი ისეთი ნაწყენი იყო მოლცზე, რომ ისინი ადანაშაულებდნენ მას, რომ არაფერი ცვლილება არ გაეკეთებიო. ადანაშაულებდნენ მას, რომ შენ ხარ შარლატანიო, აფერისტიო. მაგრამ ის რეალურად ახდენდა ცვლილებებს. და ის ადამიანი კი... ახლა შევეხებით თვითშეფასებას. იმ პაციენტს ჰქონდა ისეთი ძლიერი თვითშეფასება იმისა, თუ როგორი იყო ოპერაციამდე, რომ ეგ თვითშეფასება კიდევ შემორჩა ოპერაციის მერეც. და მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკური ნიუანსები შეიცვალა, ეს არის თვითშეფასება, რომელიც განსაზღვრავს შენი ცხოვრებისადმი დამოკიდებულებას და ასევე დამოკიდებულებას იმისადმი, თუ რა მიგაჩნია, რომ არის ჭეშმარიტება და შესაძლებელი. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ეს. მოდი განსაზღვროთ, რა არის თვითშეფასება. თვითშეფასება არის ქვეცნობიერი ჩარჩო იმისა, თუ როგორ ხედავ შენ ცხოვრებას, როგორ ხედავ შენ თავს, რისი გჯერა შენ და რა გონია, რომ ჭეშმარიტია. და ეს ეხება როგორც შენ გარშემო რეალობას, ასევე შენ თავს. ასე რომ ყველაფერი, რისის გჯერა, ეს არის შენ თვითშეფასების ნაწილი. რასაც ფიქრობ შენ თავზე, არის რა თქმა უნდა თვითშეფასების ნაწილი. მაგრამ ასევე რაც გონია, რომ არის შესაძლებელი, ეგეც შენი თვითშეფასების ნაწილია. მაგალითად, თუ თვლი, რომ არის შენთვის შესაძლებელი, რომ შოულობდე $1,000,000 წელიწადში. თუ მართლა გჯერა ამის, თუ გჯერა, ეს არის შენი თვითშეფასების ნაწილი. თუ არ გჯერა ამის და თუ შენთვის ეს რაღაც სისულელად ჩანს, ჩაგესმის როგორც რაღაც ზღაპარი, როგორც რაღაც უბრალო ფიქრი, მაშინ ეგ არ არის შენი თვითშეფასების ნაწილი და შენ რეალობაში გზა, რომ მიხვიდე მაგ წერტილამდე, რეალურად დაბლოკილი გაქვს. რაც ხდება არის, რომ ნუ შენ გონებაში ყოველთვის იქმნება რაღაცნაირი სახის ჩარჩო იმისა, თუ როგორ აღიქვამ შენ რგულ სამყაროს და რა არის შესაძლებელი. და სამწუხაროდ ეს ყველაფერი ხდება ქვეცნობიერად. არ იცი როგორ ყალიბდება ეს ჩარჩოები. როგორ გიყალიბდება ვარაუდები შენ რგულ სამყაროზე, გიყალიბდება ვარაუდები შენ რგულ საზოგადოებაზე, ცხოვრებაზე და შენ თავზე. თუ ვინ ხარ შენ? გაქვს ყველანაირი ვარაუდები შენს ჩარჩოში, რომლებიც უმეტესწილად გიყალიბდება ქვეცნობიერად.
და ეს ყველაფერი მოდის შენი აღზრდიდან, მშობლებისგან, სკოლის მეგობრებისგან. პირდაპირი გაგებით ნებისმიერ ადამიანს აქვს გავლენა შენ თვით შეფასებაზე, ვისაც ეკონტაქტები. და არა მარტო ხალხს, არამედ გარემოცვასაც, სადაც ხვდები. და კიდევ მარტივი რაღაცეების. მაგალითად ის გამოცდილება, რაც მიიღე, როდესაც პატარა ბავშვი იყავი და ხელი დაადეც ხელტაფას და მან დისწავლა შენი გაკვეთილი. მაგრამ ეგეთი ნიუანსები იბეჭდება შენ ქვეცნობიერში და ეგ ხდება შენი რეალობის ნაწილი. და მაგ შემთხვევაში შენ რეალობა შეიცვალა იმ ხრივ, რომ ხელი არ უნდა დაატო ცხელ ნივთებს. იმიტომ რომ მიხვდი, რომ ამან ხოტკივილი მოგიტანა და ისწავლე. შენ გაქვს ასეთი რაღაცა, აი ეს თვით შეფასება. და ეს თვით შეფასება, მე როგორც ვხედავ, არის დიდი ძაფის ბურთივით. გაქვს აი საკმაოდ დიდი ძაფის ბურთი და მასში არის ასეულობით ძაფი გადახლართული. ერთმანეთში ძალიან არეული და დაულაგებელი. და ეს ძაფი ხლართებოდა, რავი, მთელი შენი ცხოვრების მანძილზე, დღევანდელ დღემდე. ყველა მოვლენა, რაც გადაგხდა, მაგან გასწავლა კონკრეტული გაკვეთილები. მოგცა კონკრეტული ვარაუდები კონკრეტულ სიტუაციებზე, რაც გახდა შენი თვით შეფასება. ეს მოვლენები გადაიხლართა ძაფივით, მაგრამ ყველა გადახლართვა ზედაპირს მიღმა და უმეტესობას ვერ ხედავ. შეიძლება ხედავდე ძაფის პატარა ნაწილს აქ, შეიძლება ხედავდე იქ და ყველაზე მთავარი ნიუანსი აქ არის, რომ ეს გადახლართული მოვლენები აკონტროლებენ შენ მოქმედებებს. სხვა ვიდეოებიც მაქვს მე ქვეცნობიერის ზალაზე, მაგრამ ძირითადი აზრი, რაც არის მაგ ვიდეოებში, რასაც ახლა მოკლედ გეტყვი, არის, რომ მარტივად შენი ქმედებების და ქცევების 95% არის ქვეცნობიერი. ასე რომ შენს ცხოვრებაში მიღებული შედეგების უმეტესობა ქვეცნობიერის ხარჯზე ხდება. შენი სხეული ამ შემთხვევაში არის როგორც თერმოსტატი და შენი გონებაც არის როგორც თერმოსტატი და ორივეს აქვს ერთმანეთზე უდიდესი გავლენა. ამიტომ არის რთული ცვლილებების მოხდენა და ამიტომ ხარ გაჭედილი იმ მდგომარეობაში, სადაც ხარ. ამიტომ შოულობ იმდენ ფულს, რამდენსაც შოულობ, ამიტომ ხარ იმ წონაზე, რამდენი წონისიც ხარ, ამიტომ ხარ გაჭედილი ბედნიერების ერთ რაღაც დონეზე, ამიტომ ინტიმურ ურთიერთობებშიც რაღაც ერთ დონეზე ხარ. ასე რომ შეიძლება ერთ დონეზე იყო გაჭედილი, მაგრამ თუ გინდა მოახდინო რამე დიდი ცვლილება, მაშინ ზედაპირს ქვევით უნდა იმუშაო და უნდა ნელ-ნელა დაშალო ეგ ძაფის ბურთი და თვალი გაუსწორო შენ თვით შეფასებას. ყველაზე კარგი თვით შეფასებას რაც აქვს არის, რომ რამეს თუ მართლა დაიჯერებ, რომ არის სიმართლე, მაშინ შენი მოქმედებებიც გახდება შენ სიმართლესთან პირდაპირ პროპორციული. ასე რომ ყველა შენი მოქმედებები და რეალურად ის ადამიანი, ვინც ხარ, რას ფიქრობ შენ თავზე, რას ფიქრობ შენ იმ სამყაროზე, როგორ მოქმედებ ან რის გაკეთებას ან მიღწევასაც აპირებ შენ ცხოვრებაში, ყველაფერი დამოკიდებულია შენს თვით შეფასებაზე. და უცნაური აქ არის, რომ მნიშვნელობა არ აქვს შენ ისიც გჯერა ეგ ობიექტური სიმართლე არის თუ არა. შენ მაინც იმოქმედებ იმაზე დაყრდნობით, თუ რისიც გჯერა. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ეს ობიექტური სიმართლე არის თუ არა, შენ გჯერა რომ ეს სიმართლეა. და გრძნობ თითქოს სწორედ იქცევი. მაგრამ ბევრი რაღაცა არის შენ თვით შეფასებაში, რისიც ჯობია არ გჯეროდეს. ყველაფერი ის, რაც არაა სიმართლე. და გჭერდავენ ეგ ნეგატიური რწმუნებულებები ერთ დონეზე, სადაც ხარ. ასე რომ თუ გინდა გამოაღწიო ახლა მაქიდან, თუ გინდა რომ განვითარდე, გინდა გქონდეს რაღაც დიდი ცვლილება შენ ცხოვრებაში, შენ კარიერაში, შენ ურთიერთობებში, ან ნებისმიერ სფეროში, რაც შენთვის ყოველად მნიშვნელოვანია, მაშინ საჭიროა ჩაურმავდე შენ თვით შეფასებას და დაამუშავო ის. ასე რომ როდესაც იწყებ შენი თვით შეფასების შეცვლას და კი რეალურად შესაძლებელია შეცვალო შენი თვით შეფასება, აი მაშინ შენ ახდენ ცვლილებებს, რომლებიც იქნებიან გრძელვადიანი. ხან გექნება, ხან არა, არაა ეგრე. სულ გექნება ეს დადებითი ცვლილება. მხოლოდ ამის მერე შეძლებ მნიშვნელოვნა დაეკლო წონაში. ქონდეს მასიური წარმატება საპირისპირო სქესთან. ქონდეს მოგვარებული შენი ფინანსები. დიდ წარმატებას მიაღწევ შენ ფსიქოლოგიის განვითარებაში. მარტივადაც იმხრივ თუ როგორ გრძნობ თავს. როგორ გახდე უფრო პოზიტიური ვიდრე ნეგატიური. მოიცილო ნერვიულობა, მოიცილო დეპრესია, მოიცილო ალკოჰოლიზმი. ყველაფერი ეს ხდება შენ თვით შეფასებაზე მუშაობით. ცნობიერად შენ შვები ამას თუ არა, შენ მაინც ყოველთვის ანახლებ შენ თვით შეფასებას. მოდი ერთ ორ პრაქტიკულ მაგალითს მოგცემ. იმაზე თუ რა არის თვით შეფასება, ოღონდ უფრო პრაქტიკულად. ეს არის ფიქრები შენი თავის შესახებ და შენს რეალობაზე. მოდი ჯერ ვილაპარაკოთ ფიქრებზე შენი თავის შესახებ. როგორ აფასებ შენ შენს თავს? იმიტომ რომ როგორ ადამიანადაც აფასებ შენ შენს თავს, არის პირდაპირ პროპორციული იმისა თუ როგორი ცხოვრება გექნება. შენი ფიქრები განაპირობებს შენ რეალობას და შენი რეალობა ასევე განაპირობებს შენ ფიქრებს. ასე რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორივეს აქვს ერთმანეთზე გავლენა. ეხლა შეიძლება ფიქრობდე, რომ ნუ ფაქტია, ეხლა ყველაფერი რასაც ფიქრობ ჩემ თავზე,
არის რეალური. ეს არის ყველა გამოცდილება, რაც მქონია. თუ მე მაგალითად ჯერა იმის რომ ვარ ცუდი მოსაუბრე, რომ მე ცუდად ვსაუბრობ, ნუ ეგ არის იმიტომ რომ მე ამდენი ფაქტები მაქვს, რომლებიც მაგას ადასტურებენ. მე ვერასოდეს ყვებოდი ამბებს, სიტყვებს ვერ ვალაგებ, ხალხიც მეუბნება რომ ცუდად ვსაუბრობ, ხალხი არც მისმენს როცა ვსაუბრობ, მაშინ აშკარად ცუდი მოსაუბრე ვარ. ნუ იქნებ ხარ, იქნებ არა. მაგრამ ფაქტია რომ ახლა გაგიჭდა შენ ქვეცნობიერში. ეს ყველაფერი არის შენი დიდი ძაფის ბურთის ნაწილი, ანუ შენი თვითშეფასების ნაწილი. და რახან გჯერა ამის, შენი ცხოვრება დაიწყებს ახლა ამის ასახვას. და ეს შეიძლება იყოს ძალიან საჟიში, რადგან შენი გონება გაწვდის პროპაგანდას, რომ კი, შენ ხარ ცუდი მოსაუბრე. იცი რა, შეიძლება შენ იყავი ცუდი მოსაუბრე წარსულში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ შეგიძლია შეიცვალო ახლა. მაგრამ თუ შენ გჯერა, რომ შენ ხარ ცუდი მოსაუბრე, ეს არის შენი თვითშეფასების ნაწილი. და თუ მართლა გჯერა ამის, როგორ ფიქრობ, როგორ შანსები გაქვს რომ გახდე უკეთესი მოსაუბრე? ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა. შეიძლება რაღაცა ცუდის იმ დონეზე გჯერა, რომ ეხლა რასაც გეუბნები, სიმართლეს ერთ ყურში უშვებდე და მეორეში გამოუშვებდე. და ეხლა იგონებდე მიზეზებს თუ რატომაც ვწდები. მაგრამ ეს თვითშეფასების მოდელი ძალიან რეალურია. და არსებობს შოკის მომგვრელი რაღაცები, რისის ჯერა შენ თავზე, 100%-იანი რწმენით და თავდაჯერებულობით, მაგრამ სიმართლეს არ შეესაბამება. და ეს რწმუნებულებები სრულიად ანადგურებენ შენი ცხოვრების ხარისხს. კიდევ ჩამოთვალოთ მოდი რამოდენიმე. დაუშვათ შენ ჯერა იმის, რომ შენ ხარ ცუდი მათემატიკაში. ნუ შენ ყოველთვის გძულდა მათემატიკა, არ მოგწონდა მათემატიკა სკოლაში ცუდად სწავლობდი, ციფრები გერევა საბუღალტერო სამუშაოებში, ნუ ექსელში მუშაობისას სულ უშვებდი შეცდომებს, ჰქონდა ხარვეზები და ეხლა თვლი რომ ცუდი ხარ მათემატიკაში. ეს შეიძლება იყოს შენი თვითშეფასების ნაწილი. აბა მაგალითად მე ვარ უსარგებლო. შეგიძლია წარმოიდგინო, ეგ რას უზამდა შენ ცხოვრებას, თუ მართლა გჯერა იმის, რომ სარგებელი არ მოგაქვს, რომ უსარგებლო ხარ. დაუშვათ შენ გჯერა იმის, რომ შენ ხარ მორცხვი. დაუშვათ შენ გჯერა იმის, რომ მე ვარ მორცხვი. უბრალოდ მორცხვი ადამიანი ვარ, მე ვარ ინტროვერტი. დაუშვათ გჯერა იმის, რომ მე ვარ მოუქნელი. მე ყოველთვის ყველაფერს ვაფუჭებ. ყოველთვის დებილობებს ვამბობ, დებილობებს ვაკეთებ, ყოველთვის ბორძიკდები ნიუთებსზე, ვეჯახები ნიუთებს. უბრალოდ მოუქნელი ადამიანი ვარ. დაუშვათ შენ ფიქრობ რომ მე ვარ ალკოჰოლიკი. მე ვარ ალკოჰოლიკი, მე მაქვს დალევის პრობლემა. მე ყოველთვის მქონდა ეს, მე ყოველთვის მექნება ეს. უბრალოდ ესეთი ვარ. ჩემ გენებშია, გენეტიკურად მაქვს. ეკა ეს შემთხვევა. ხო, მე ვარ მორცხვი, იმიტომ რომ ეს გენეტიკურად მაქვს. ჩემ შობლები იყვნენ მორცხვები? ან ცუდი მოსაუბრე ვარ, ნუ, იმიტომ რომ ჩემ შობლებიც ეგრე იყვნენ. მე ეგ არ შემილია ჩემი ტვინის ვერბალური ნაწილი არც ისე განვითარებულია როგორც სხვა ადამიანებში. მათემატიკაშიც იგივე მიზეზის გამო. ან მოუქნელი ვარ, ნუ უბრალოდ ბუნებრივად მოუქნელი ვარ. გენეტიკურია ან ბუნებრივია არ არის გამართლება. ბევრ რაღაცაში შეგიშლის. კაი, აბა მაგალითად ფული. რამდენი ცული თვითშეფასება არის ფულთან დაკავშირებული? დავშვათ ჯერა ამის. ფული არის რთულად საშოვნელი. შენ რისი ჯერა ფულთან მიმართებით, ჯერა რომ რთულად საშოვნელია თუ მარტივად? როგორ ფიქრობ, აქვს თუ არა ამას გავლენა იმაზე თუ რამდენი ფული გაქვს ანგარიშზე? ნუ, კი აქვს. თან ძალიან. ასე რომ დაუკვირდი იმაზე თუ რას ფიქრობ ფულზე. ნუ დაუშვათ აბა ჯერა იმის, რომ ცხოვრება უსამართლოა, ძალიან რთულია და დაუნდობელი. ცხოვრება არის უსამართლო, რთული და დაუნდობელი. ეს საკმაოდ ცუდი შემთხვევაა. დაუშვათ შენ ჯერა იმის, რომ მე ვარ უშნო. ჯერა რომ შენ ხარ უშნო. და რომ სხვები ხედავენ უშნოდ. როგორ ფიქრობ? როგორ როლს ითამაშებდა ეგ შენ ცხოვრებაში? ესენი არიან უბრალოდ ყველაზე ხშირი მაგალითები. მე რასაც გეუბნები ახლა. მაგრამ შეგიძლია მოიფიქრო ასე 100-მდე ან თუ არა 1000-მდე, აი ასეთი მსგავსი. ეს ყველაზე ხშირი მაგალითები იყო, რაც მე ახლა ჩამოვთვალე. რომელიც შეიძლება იყოს ჩვენი თვითშეფასების ნაწილი და ეს არის საწინდარი იმ დაბალი ცხოვრების ხარისხისა, რაც ახლა ამჟამად გვაქვს. და მეც მაქვს ესეთი დამთრგუნველი წმუნებულებები შენც გაქვს, მაგრამ ნიუანსი არის, რომ ჩვენ არც ვიცით რო გვაქვს. უმეტესობა ამ ფრაზებიდან ჟღერს ძალიან სულელურად, როგორც მე ვარ უსარგებლო. შეიძლება თქვა, რომ მე არასოდეს ვიტყოდი, რომ უსარგებლო ვარ. ეს სისულელეა, ლოგიკურად ხვდები ამას. მაგრამ რეალურად ქვეცნობიერი სიღრმეში შენ მართლა გჯერა იმის, რომ ხარ უსარგებლო. იმიტომ რომ უმეტესობა იმისა, რაც არის შენ თვითშეფასებაში, არის სრულიად ალოგიკური სისულელე, სანამ მათზე ყურადღებას არ გაამახვილებ. პრობლემა არის, რომ შენ შემთხვევაში არიცი ეს რა იქნება. არიცი როგორია შენი ძაფის ბურთი. აი კიდევ ერთი ხშირი მაგალითი. მე ვარ უშნო. შენ შეიძლება ცხოვრებაში არასოდეს გითქვამს, რომ უშნო ხარ.
მაგრამ შეიძლება გულის სიღრმეში ამის გჯეროდეს და ამიტომ გაქვს ბევრი პრობლემები ინტიმურ ურთიერთობებში. იმიტომ რომ გჭირდება ის სხვა ადამიანი რომ მოვიდეს და მოგცეს კომპლიმენტები, რომ მუდმივად გაქებდეს, რომ სულ გაზავდეს სიყვარულს. და როდესაც შენ მეწყვილე ამას არ შვება, შენ გრძნობ თავს გაბრაზებულად, უარყოფილად და ეგ ურთიერთობა ინგრევა, რადგან შენ ქმნი ძალიან ბევრ სტრესს და დრამას. იმიტომ რომ შენ გჭირდება მეტი სიყვარული და ყურადღება იმ მეორე ადამიანისგან. და ეს რიყავს ამ ადამიანს შენგან. მაგრამ შენ ეს გჭირდება. მთლიანად იმიტომ რომ გაუცნობიერებლად გულის სიღრმეში გჯერა, რომ ხარ უშნო და შენ სხვა ადამიანებისგან გჭირდება წინააღმდეგობა ამ რაღაცაზე, რისიც შენ გჯერა. ამიტომ გინდა რომ კომპლიმენტებს გაყრიდნენ სულ. ადამიანის გონება საკმაოდ ძლიერია, გასაოცარია და საოცარი რაღაცები შეუძლია, მაგრამ ნუ ის ასე მუშაობს. კაი, მოდი ახლა გავაგრძელოთ, აი ასე ბოლოსკენ მივედით ახლა და მოდი საბოლოოდ ვილაპარაკოთ ახლა იმაზე, თუ რა შეგვიძლია გააკეთო ამის საწინააღმდეგოდ. რა არის ამ ვიდეოს კულმინაცია? ასე რომ, რეალურად რაც მინდა წაიღო ამ ვიდეოდან, რადგან ყველანაირს ფიზიკურად ვერ გამიხილავ ამ ვიდეოში, თუ როგორ მიხედო შენ თვით შეფასებას. მინდა რომ ამ ვიდეოდან გაიგო რომ, რაზეც ვილაპარაკეთ, ეს ყველაფერი არსებობს და ძალიან რეალურია. შენი გონება უნდა გადმოიტანო აქეთ და იფიქრო ამაზეც, რადგან ეს არის სადაც იწყება ცვლილება. Ну, ერთი აი ასეთი ანალოგია მინდა მოვიყვანო. როდესაც აწევ ძიმე ნივთს, ჯობია წონა გადაიტანო შენ ფეხებზე და არა შენ ზურგზე. იმიტომ რომ ზურგით რომ აწიო დაიზიანებდი ზურგს და ფეხებით რომ აწიო უფრო მეტ შედეგს მოგცემდა. ასე რომ უმჯობესია წონა ფეხებზე გადაიტანო, როცა რამე მძიმეს წევ. იქნება ეს სიტუაცია ქონია, როცა სახლში რემონტი ქონდა და ნივთების გადაადგილება გიწევდა. Ну, მეახლოებით იგივე ხდება აქაც. როცა თვით გამითარებას ვსწავლობთ და იგივე ხდება შემდეგნაირად. ახლა თუ ცდილობ მოახდინო ცვლილება შენ ცხოვრებაში, დიდი ალბათობით შენ იყენებ შენ ნების ყოფას, რომ თქვა კაი, საკმარისია, ეხლა დავიჭრები დიეტაზე და მე რიცხებ დიეტას. ან всё, დავიწყებ ახლა იმ ბიზნეს, რომელიც დიდი ხანი მინდოდა და იწყებ კიდეც. ან ცდილობ მაინც. ასეთი ინიციატივებისას შენ მარცხ ხდები, იმიტომ რომ შენი ნების ყოფა ტყდება, გიზიანდება. შენი ზურგივითაა თითქოს ზურგს იყენებ, რომ რაღაცა აწიო. არის შემთხვევები, როდესაც გამოგივა ეს ნების ყოფით და ეს კაია, ნების ყოფა კაია რომ გამოიმუშაო, მაგრამ გასაღები გრძელვადიანი, მასიური ცხოვრებისეული ცვლილებების არის რომ იმუშაო შენს ქვეცნობიერზე. იმიტომ რომ ქვეცნობიერი არის საძირკველი ყველა შენი შედეგებისა. ქვეცნობიერი არის საიდანაც მოდის შენი მოქმედებების 95%. ამიტომ ამაზე უნდა იმუშაო. ეს ნიშნავს შენ თვით შეფასებაზე მუშაობას. მუშაობას იმაზე თუ რისი გჯერა რომ გამოგივა, ეს უფრო სიღრმისეული სამუშაოა. ერთი კარგი გზა რომ შეძლო ეგ არის მაგალითად კოუჩინგი. კოუჩინგი არის კარგი რომ ამოატივტივოს შენი ქვეცნობიერიდან ისეთი რაღაცები, რაზეც წარმოდგენა არ ქონდა. და ბოლო რაც მინდა ვთქვა არის რომ კი შენ შეგიძლია შეცვალო შენი ქვეცნობიერი, რეალურად არც თუ ისე რთულია, უბრალოდ მოითხოვს დაჟინებას. მიახლოებით 21 დღე არის საჭირო, როგორც მაქსველ ვოლცი ამბობს თავის ციკლში. 21 დღე რომ შექმნა გრძელვადიანი ცვლილება შენს თვით შეფასებაში. ამიტომ არის მაგალითად, როდესაც ჯდები დიეტაზე, ან როცა ითვისებ რამე ჩვევას, როცა ითვისებ რამე ახალ ჩვევას, მიახლოებით დაგჭირდება ასე 21 დღე, ან ერთი თვე, ან ორი თვე, რომ ეს კარგად გაჭდეს ქვეცნობიერში. ესეც ერთ-ერთი მუშაობის ფორმაა შენ თვით შეფასებაზე. კარგით, მოდი მოვრჩეთ ეს ვიდეო ჯერჯერობით ეს მაგ სათქმელი თვით შეფასებაზე. დამიტოვეთ კომენტარები და ლაიქეთ, გააზიარეთ. ძალიან მჭირდება თქვენი კრიტიკა იმისათვის, რომ ნახო რა შემიძლია გავაკეთო უფრო უკეთესად. ნახულობ ყველა კომენტარს და მონაწერს და მე ვცდილობ უკეთესი თარგმანები ჩავწერო. მე მეტი იდეებიც მაქვს თუ როგორი ვიდეოები ჩავწერო, ასე რომ დააკომენტარეთ ან მომწერეთ Facebook-ზე. ასე რომ რამე შეკითხვა თუ გაქვთ, გამოუშვით. კიდევ გადადით actualize.org-ზე, ძალიან კარგი მასალაც არის მანდ. ძალიან კარგი იქნებოდა ეგ, იმიტომ რომ განსაკუთრებულ მასალას ვარცხავთ მანდ. არტიკლები, ყოველკვირეული ვიდეოები, გამოსაწერი მასალა, ახალი პროდუქტები, რაზეც ვიმუშავებ და გამოუშვებ მომავალ წლებში. არანაირი სპამი არ იქნება და ასევე მიიღებ მაგარ ბონუსებს 19 ნაწილიან ვიდეოების სერიას, რომლებშიც არის საუბარი დამთკუნველი წმუნებულებების გადალახვაზე. ასევე თვით შეფასებაზე მუშაობაც არის ეგ. და ხო, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რამე შეკითხვა თუ გექნებათ, ან აქ დააკომენტარეთ, ან Facebook-ზე მომწერეთ და ვეცდები ყველას ვუპასხო მაქსიმალურად.